Mario Chekigori წარმოგიდგენთ. Adriano Celentano და Ornella Muti. Filmში სიგიჟემ და შეყარებული. Როლებში Adolfo Celi. Mila Sanonairi. Enzo Garinelli de Svebi. Scenarist autorები Castellano და Pipolo. Compositori Bruno Zambrini. Operatori Danilo Desideri. Producerevi Mario Chekigori, Vittorio Chekigori. Regisorevi Castellano da Pipolo. Авиакомпания Alitalia, ჩამოფრინდა რეისი ნომერი 1700-ის სანტულიპიდან. ჩამოვიდნენ. Romis მოსახლეობის სახელით მიესალმებით სანტულიპის სამეფო ოჯახის წარმომადგენლებს. Მის უდიდებულესობას Gustav მეფეს, მის უშვენიერეს მეუღლეს, Betty-ს და ახალგაზრდა პრინცესას Kristinas. Ამ აგვისტოს მზიან დილას სიხარულის გამოსახატავად, რომელიც თქვენმა ჩამობრძანებამ გამოიწვია, ჩაგიქთავთ უდიდესი პოეტის Carducci-ს ოდას. Ვაშით. Oh, Princhaus, can talk about Tism, Zverwalze, Amagadum, the Garo. Hold to Chow, Litum Hole, and Shentan, from what Jabit get a one. I'm a dear. Santulipis Santoros, Martla, Ronzat, Milioni, Leoship, the Baymis, from Bakor Belgadorches, Commentas Rocket. Marcelianum, twenty visits, Miss Ains, and Trasuri Bank, and then credit is Mireba. Commentas Rocket. Commentas Rocket, has no wish. Excuse me, Mapatia Princess, Arom Shipiro at heart. Dear Pirola, est conscious as I am of no, dear. Arrive Bullhart, dear Arrive Bullard, Dalian Rella. Albert, the actual Europe transcolors. Dear Minderum, Romis Mokalaki, Bigavis Novnaho, Rekisha Drevani, San Pietro, Republic Moedani, Romis Gorumi. Romis Gorumi? Ah, the princess has Romis Porumi on the Edpa. Carriac is on Zanit. Hold. Romi, Santulipis Selcho.
გამარჯობა ბარნაბა ასანთი ხომ არ აგაქვს მომიგიდე რა მომიგიდე ერთი უყურე ამას არაფერი ისმის ლაპარაკობს ლაპარაკობს და სიგარეტზე არ მოგიგიდებს გამარჯობა ბარნაბა მითხარი სპეციალურად შემოხვედილი ხარ იმიტომ რომ დამინახე არა რა თქმა უნდა ძალიან ლამაზი კაცი ხარ მაგრამ ხომ იცი გასხოვილი ვარ და ორი შვილი მყავს თუ გინდა ჩემთანაც გააკეთე ის რასაც ჩვენი უბნის სხვა გოგოებთან აკეთებ ოღონდ იცოდე მე იმათნაირი არ ვარ წარმოგიდგენია მარტო აღმოჩნდი შენთან ერთად ლიფტში კარგი უფლებას გაძლევ მაკოცო რელიზი მომზადა ჯი რელიასაც ერთელი ორგმა გამარჯობა ბარნაბა მე შენთანა შევილი და დავალაგებ აი გარაჟის გასაღები ადაკი მუნიციპალური ავტო სატრანსპორტო საწარმო სალამი კოლეგებო ცოტა დამაგვიანდა ასე რომ საღამოს ადრე წავალო მოგესალმებით, ლაპარაკობს მსღოლი ჩიკინი ბარნაბა. მოგესალმებით, ნომერ 29 ავტობუსის ბორტზე. უახლოესი გაჩერებებია ვერდის მოედანი, კროჩე როსიას მოედანი. ნომენტანოს ქუჩა. ჰაერის ტემპერატურა ბორტზე 33 გრადუსია, გარეთ 28 გრადუსი. შემდეგ გაჩერებაზე დაახლოებით 1:23-ში ვიქნებით. ვისაც შაი აყალაგნებავთ, ზარი დარგეთ. რა საკვირველია, მე გაგი მას მიზლდებით. ყველას დიდ მადლობას მოგახსენებთ. მადლობა ბარნაბა. როცა ბარნაბა საჯასთან ავტობუსით მგზავრობა ნამდვილი სიამოვნებაა მართალია დიდი სიამოვნებაა ნახვამდის ბარნაბა. ნახვამდის ბარნაბა, მალე შევხვდებით. კომპანია ატაკი მოხარულია, რომ მისი სტუმრები ეკავით. იმედია მალე გიხილავთ. მგზავრებს ვთხოვთ, პირად ნივთებსა და ხელბარგს მიაქცენ ყურადღება. ნახვამდის ბარნაბა. ნახვამდის ანჯელა. ამ საღამოს კინოში წავიდეთ? დღეს არ შემიძლია. ლერენდანს უნდა შევხვდები. ხვალ? ელვირას. აბა როდის? ორშაბათს 5 საათზე ქცალია? კი. რა სამწუხაროა, მე ამ ძალიან. Vogliamo fare le 6? კი, მე შემიძლია. ო? რა იყო შენ არ ქცალია? კი, მეც ქცალია. ძალიან კარგი, ესე იგი 6-ზე. კარგი. კარგად იყავ. კარგად.
Алло, Диа Корман Ивер. Германии Сайлчус Аташестан Митеса Убари. Сестра Пусакмия. Мис Уди Дебулесобас Мепе Густав Мейкс Эсхвал Дилис Эксазе Чехудрак Заништули Централури Банкис Мартвалтан. Чехудрак Чуэни Консули Дайстреба. Ама ток оре. Ikit nahe, buchkap sukan. Nahe. Male gakhvalt. Gandrigit 325 tamshi. Ar sheizleba akhla vetsavidet. Ra saqiro achkareba. Bevria bezari tipi dazis. Cosa? Vin? Типа виром лебес уцхоелებს თავსაბეზრებენ. აი, პაპაგალი. ქალები შემოუღოთ, არა? მიეყოფათ გაზეთის კითხვა მეჩქარება. ბოლოს და ბოლოს წავა ეს ავტობუსი თუ არა? კომი ბოლე ლე? როგორც მეტყვით. დომენდიამ. სად მივიდეთ? რომის დათვალიერება მინდა. და კი პარტი. საიდან დავიწყოთ? Дарья, мне до трёх часов древних нахва. Чипаса. И кит мне дисс с автобуси. Ара, маграм цала. Малайку. Вот здесь асе ухвёт. Холод мосахвёвщи. Ману надо. Гзас ар укуребт. Certo. Ратко онда укуреб. La vedo riflessa. Questo alle uscite vedeva. Martla? Come no? Martla. Provi a Tu alzo da khochavt mashin ver ames davejakhebi. Ha visto? Khedavt. Oh. Oh. Ma non hai visto? Yes, Rakeni. ჩემი ბრალია თვალები დახუჭე. მართლა, ამ თვალი დახუჭე და ამიტომ დამჭახი არა. გადმოდი ნახე, ისე ამობე. ორ დღეებით უნდა იყო. სულ ცოტა 50000 ლირა მაინც დაჭირდება ამის რემონტს. აი ნახე. შეხედე? გამომართვი. მაგ ეს 50000. Ti offro il pranzo. ჩემს ახალზე ისადილე. რატო? Perché? საოცარი რაღაც მოხდა. მაინც რა მოხდა? Შენ მიყვარდა? Dime, მე შეგიყვარდი? არა, ის გოგო. რატომ ჩულებია? Perché lei? Iman Gerarits. Poi che mi vedo. არა, შენ არ უთხრა. კარგად იყავი. Ecco ci siamo. აი მოვედით. ეს არის ტრევის შადრევანი. რა ლამაზია? შენ უფრო ლამაზი ხარ. Grazie. Madlov. Se tu Tu გინდა რომ კიდევ დაბრუნდე რომში, მონეტა უნდა ჩააგდო შადრევანში. Martla, ეს ვინ თქვა? მე ვთქვი ორი წამისი. აა, პროპოზიტო. მომართლა, მე ბარნაბა მქვია, შენ? კრისტინა. ლამაზი სახელია. ნომე და რეჯინა. სა დედოფლო. შერეჯი. შემთხვევით, დედოფალი ხომ არ ახარ? ნანა. ჯერ არა. ვოლიო პრატე დე. ნახოთ მართალია თუ არა, რასაც შენ ამბობ. შეგიძლია მონეტა დამიხურდაო? კოზე? ეს რა არის? მონეტა. Ma è d'oro. Okrosia? Quanto vale? Randeni lira. 800000 damikhurdaveb. Non ospita. Sorili puli ara maqs. E allora lo Mashina mashavagdev shadrevanshi. Così ritorno. Asero mautsilavla dabrundebi romshi. Okros moneta. Che spreco. Rasaciroa pulis flangua. Ჩვენებრივი მონეტა საკმარისია. შე რა ჩამოვა ხოლმე რომში? ჩვენი საქორწინო მოგზაურობის შემდეგ რა თქმა უნდა ასე იქნება. კარგი გეყოფა ხუმრობა წავიდეთ. Sai una cosa? Ezira, me arasodes arkhumrok. Daginakhe tu ara mashinve gadavskudero munda dakortsindet. Ho deciso che noi ci saremmo sposati. Sai obris tema shesvale. Per adesso. Kargi. Che altro vuoi vedere? Ti dovresti nahoginda romshi. Bevri rames, magram dro chota maqs. Tan rogors mitkhres tkuentan sashineli mozdraoba agzedle. Conosco te. Shemovlit igzebits vitsi. Ti verranno un po' mosse. Fotoebe ar gamova. Kargad mogide kheli. Emerto.
Ахла, коронарис кучазе гавивлит. Эс антикварების куча. Раз нечто старым зада. Арапес, Рома ули комплиментия. Роца винме мосно те убнебия на рамзада харо. Эс Роми спорумия. Μα βατήτ μα γραμμάτες χουτσαβατία, Ρώμης φόρουμι, δά και τίρες. Δάρθουν να βουλιχάρουν χουτσαβατία. Τιχ. Αβα καργατσά εκείτ χαλατρία. Μαρταλή, αδρές χουτσαβατία ράδι. Γερσίτ χώνα μαχ, δάσφας του σέχου τεμπιτ πίρσιτ σκάλι δά ηγουβέτ. Ακουα ειν βόκκα. Пиршит скали да ви губот. Да се стуше ухтеби скали мде да влиот. Рато му да влиот скали. Аба пиршит скали да ја губето. А се ти гамот кма, роца пиршит скали гав слабара ке шегит лија. Ара. Ара сам цухару ак урсиз мцголи ром ара квавс. Вин ара квавс? Вин стуристевс да гуеба да гуеда пирсу гуеба. Екскурсия мцголи? Ха. Не вик не бише нигиди. Каргад вици ромис история. Урад гэба? Es raris, raris. ¿Queda? Es raris. ¿Cosé? Raris. Logor tu raris. Es gutanía. Jarebi mitzas gnamen. Etruske bis jarebi. Romulusi mi uqueba kuals. Misit mare musi romelis bunebit romantikos iai ubneba. Saquarel Romulus. Modi chuens kalaks mshvidoba da varkvato. Ara utkhra Romulusman. No. Romelis qelaper sapirisprios agetebda. Am kalaks roms da varkvet. Da verami ver da amartskhebs maso. Ремуси ძალიან დაბნეული ტიპი იყო და შემთხვევით კვალს ასწრებდა. Машин რომულუსი თავს დაესხა მას და მათ შორის საშინელი ორთაბრძოლა გაიმართა. Არა, არა, ნუ იზამ ამას. Ремус, არ გინდა. Მიშველეთ, ტკივა. Ტკივა. ეს ვისი ხელია? Როცა საკუთარ თავს ვერ ვძვი, საშინელი სანახავი ვარ. Ერთხელ რომულუსმა თქვა. ბიჭებო, გოგოების გარეშე დავრჩითო. დაჯდა თავის ეტლზე და წავიდა. ბარნაბა, ვერ ხედა. ბარნაბა, სათხარ. აქ ვარ. Ras aketeb. Es Sabinieli kalebis motatsebis scena. Romaelebs da Sabinieleps mashinve sheuqvardat ertmanet. Me Sabinieli ar var. Ne ankiu. Arts me var Romaeli. Daikuz. Kargi gaagrdzele zalyan momtsos. Mere ra moxta. Mere monarkiisa da 7 Romaeli mefis martvelobis periodi dadga. Ho isini 7 iqlen, imetom rom 7 bortsvi iqo. Ткоес ратом უნდა ვიჩხუბოთო და თვითონ თვითო ბორცვი დაისაკუთრა. ხოდა ასე დადიოდნენ რომაელები რომაული მარშით. საფრანგეთში ფრანგული მარშით შევიდნენ. ესპანეთში ესპანურით. მაგრამ ყველგან კუნთიანი და ბანჯგვლიანი ტიპები დახვდათ. აი ამ სიგრძეწვერით.
Ara, am sekzde zori kondat. No. Ara, ai am sekzde. Isini barbarosul anekdotebs khvalodnen da barbarosulad iqven chatsmulebi. Sai. Barbarosi tsverebians nishnavs. Tavarma barbarosma tkva. Ei, tsverosano. Ei, barba. Oh. Cosa stanno facendo? Erti mitkhari, ras aketeben ik romaelebio. Stanno stra. Tsvan anda tsali khelit qurdzen shameno. Ecolando. Meuretio? Meureti monakhalebs eferebiano. No ridere con l'altra. Arge khumrebi, mitkhari, meureti dasaketebeno. Con l'altra suono la cena. Meureti citraze ukraveno. Sva khalito? Con l'altra bevo. Sva khalit gwinosvameno. Allora hanno tutte le mani. Ese ki quella kheli dakavebuli akto. Tutte. Mashin tsavedito. Da isinits. E così attraverso. Chamoviden tebidan. Di qui e di là. Dadmoiares Alpebi. E fece aketats ikitats moglet. Ase daemkho Romis imperia. Vedi l'impero. Ase ingreva imperia. Sakmarisie odnav tsakraheli da. Marta. Me mgonjobia tsavidet. Relizi muomzada G reliase certeli orgma. Adatto. Gamarjoba. Saqovi gindat? O 2000. 2000 litri? 2000 liris. Ma guarda. Asi, ra supro didi mankanebi qavt mit upro zumtbi arian. Senti, ma tu da che paese vieni? Romeli ქვეყნიდან ხარ? თქვენთან ზღვა არის? ცენტრალური ევროპის ერთი პატარა ქვეყნიდან ვარ. სოფიო რუკაზე მისი დანახვა მხოლოდ გამადიდებელი შუშის შეიძლება. საფრანგეთიდან ხარ? საფრანგეთი გამადიდებელი შუშის გარეშე არჩანს? მე ასეთი სოფიო რუკა მაქვს. დატა, იდაურა პოლიცია. არგი და მინა გაგიწმინდო. ეაბსურდო. რა უზრუბა გაუგებარია? სამთლების პრინცესა. ასნიშნავს. ასნიშნავს გაუჩინარდა. Кагат модебнет? Ойган нахет. Ойган. Таквия им თქვენს кормани, кормани. Ак вар თქვენ удеблособа, корман, ак вар, корман. Абиамо черкато нела. Ойган везебет, веса нахет. Ниенте. Туа фи. Шен швили ара нормалурия. Кто августа време гаагете. Саврало гого марто ауцноб калакши. Мартали хар, корман. Шинаган сакмета саминистроши дареке. Италиис полициис мобилизация гамоацхадет. Ара ара ერთი წუთით корман მოიცალეთ. E la sta pressa თქვენ უდიდებულესობა. Che figura c'è? Sarà sua. Amazia ripete scandali იქნება. Non ci pensi allo scandalo? Scandalo ripete? Che figura c'è? Santulipis მეგობარი ქვეყნები რა შეფიქრებენ? Ma e allora che si fa? Neba unesi erti ceva mokset. Korman daqtovet. Zalit korman. Jubia ჩვენ თვითონ მიუხედავთ ამ საქმეს. Ხალხს გავგზავნე პროფესიონალები არიან. Sei bellissimo. Schöneri khar. Mazlo. Chen ar gamoitsli? Che cosa c'è? Ra mukhta. Tmis davartsqana damavitsda. Ma sai? O magram, kudi khom gakhurobs. Kudi skoish tmatsitsili maqs. Fatto? Morci? Un momento. Erti tutit. Si fai con comodo. Puoi starci anche una. No chkarob, shegzlia mteli tskhovreba agdarche. Hai finito? Morci? Sì. Ma cosa c'è? Akhla ra mukhta. Fuori. Gare ძალიან ცხელა, ამიტომ უკან დავრუნდი. Ho capito. Mi ukhti. Ma cos'è che? Ras mi ukhti. Ho capito che ti va. Imas rom chem taqopna ginda. Marta shetsti. Ah sì, allora esci. Tu asia gadi garish. Gadi. Argaval. Gadi. Ara. Anzi. Kargi. Sì. Mm.
აქ არ არის, სხვა გამნახოთ. Ერთმა ჩემმა მეგობარმა ერთი გოგო გაიცნო. Რომ დაინახა, ასე ეგონა მეხი დაეცა, იმიტომ რომ ის გოგო უშნო იყო. Ho, sul lare con la masi. Non era tanto bella. Ah sì. Marta. Tu invece. Shenki, ulla mazze sihar. Sei mai stata. Shequarebuli, Khonia. Me shequarebuli ara. Qualche anno fa. Tomsa randomime tris in mashin patara gogo viqave. Magra davitsi. Ra? Sì. Tavi davkarge. Una cotta. გასაგებია. Sì. შეგიყვარდა? ჰო. შენ? Sei mai stato innamorato? შენ არ ყოფილხარ შეყვარებული? Fino a oggi. დღემდე სერიოზულად არ ამიყვარებია. Ma che bello. Რა კარგია. როგორ მიხარია რომ შეყვარებული ხარ? Რა სასია მოვნოა? E di chi? Vin di qua. Vuoi prendermi in giro? Damcini. Ver khdebi ara? Che capito che mi sono. შენ მიყვარხარ? Sì. Რა თქმა უნდა ხვდები, მაგრამ სიყვარულზე რომ ელაპარაკებიან? უხერხო მდგომარეობაში ვარ. რამდენიმე დღის წინ ერთმა მდიდარმა კაცმა მითხრა მიყვარხარო. კრუპების ოჯახიდან არის, ხომ იცი ვინ არიან კრუპები? ზარბაზნებს აკეთებენ. კარგი მორჩი ლაპარაკს. მითხარი, გიყვარვარ თუ არა? ო, guarda che sei. Isode tu metqui arao taws moviklav. Anjera. Non ci credo. Allora prova a dire. Mashin mitkhari, midi. Guarda che lo dico. Getqui. Mitkhari da nakhav rats moxteba. No. Ara. No. Ara? Ma Adesso Kargi. Sva gza ara maqs, tavi unda moviklav. Я мне мац. Ай, таус виклав. Я мац. Барнаба. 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 Эй. Амало. Сасхари хар. E se io ti dessi un bacio? Ahla, quella sua zinrum gakotso. Io ti darei. Quella sua zinna gilatuneb. Beh, kargi. Però una volta. Rodis dakortsindet. Unde dakortsindet? Ma perché non? Raiko, sheni azri tsudo ikneba. Saremo una cosa. Shesanishnavi tsquli vart. Tu sei bello. Shen ulamazis khar. Me kidebo gakotsi. Io molto meglio di te. Mi sa che. Egal vat rtuli ikneba. Qual è difficile? Rtuli ikneba. Me non ci sono problemi. Chemtvis problemebi ar arsebobs. Sì, capisco la differenza di età. გასაგებია, ასაკში სხვაობა. Tu fra 20 anni. 20 წელიწადში უკვე 40 წლის იქნები, მაგრამ ეს არ მაშინებს. Hey, vieni un po' qua. Odia. Ti piace? მოგწონს? ო, რატომ მეკითხები? ჩვენი საძინებელი ოთახისთვის ხომ კარგი იქნება. თუ მუქი ფერის ავეჯს ვიკეთეთ, ღია ფერის ხალი ჩამოუხდება. ბარნაბა, გაგიჟდი? Sì, forse. მართალი ხარ? Certo, con i mobili. რა თქმა უნდა, მუქი ფერის ავეჯისთვის მუქი ფერის ხალი ჩაგვინდა. Hava, hava, porta. We can hava, please, hope if I step up, it's in hope. Hope you're still. Hello, bhai, snaga, bhai. Ishaba. Ishaba, bhai. Aba kach mok ke kast, break break kast. Stop, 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 off, because you want to get high, wait. What for about his help? That's why this mok is get help. Wanna hai, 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 snaga. Habi, shima ga debo hai, hai na. Non capisci niente. Ara feri ara smis. Khali hacha hacha khali khala ahla. აშენ აბეჯი შეიძლება აიავნა ალა ალა. ამბობს მუქი ფერის ხალიჩები არა გაქვს. მუქი ფერის არა აქვს? მუქი ფერის ხალიჩები არა გაქვს? დადი ახედან. როგორ აქვს ხონია? ხოლა ბანა ხოლა ეს ნახელა ბანა სიმბალა ალა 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 ბო. ასტრონცო. არამზადა. მე თუ შე. ყველა ძალიან მოსწონ ხარ. შე. ჰო.
Dammi la cuffia. Momez kudi. Perché? Redminda. Vado a fare un tuffetto. Ciao, allora, ciao, quintalo. Ცნობილი ქირომანტი მადამ დე ტებეშენს ხელის გულზე წაიკითხავს რაგერის მომავალში. ოკულტური ღრუბლები გაიფანტა. Აი ხედავ, ხედავ ქორწილს. ძალიან მალე გათხოვდები. Ო, ძალიან მალე. შენს მომავალ ქმარს ხედავ. Ო, მაღალია. ხარბეჭიანი. Ჩვენური გამოხედვა აქვს. Და ლამაზი ღიმილი. Ო, ეს არის შენი მომავალი ქმარი. განსაკუთრებული ნიშანი აქვს სხეულზე. სამი ხალი. ვარსკვლავის ფორმის. ჭიპთან. Ო, სამი ხალი აქვს ჭიპთან. ხედავ. Мас вхედა. Сахელსაც კი ვკითხულობ, სახელის ჩანს. ლამაზი სახელია. ასო, ბუზე იწყება. ბარნაბა. ენას არ მოელაპარაკეთ, არა? არა. გამოტყდი, ფული მიეცი. გეუბნები, არა მეთქი. კი, მაგრამ საიდან იცის ეს ყველაფერი? დეიდა ჩემია. მატყარა ხარ. თაღლითი. მასხარა. ბრავო. ოჩო, კარგად ისვრი. მინდა ერთი საიდუმლო გაგიმხილო. მე გვარდიის ლეიტენანტი ვარ. ლეიტენანტი? ხო. Strano, ti credevo capitano. Usnauria me gona capitani qa. Signorina di Losaut, togina moiget. Bella bambolina. No, la bambolina. Togina armi da armamzos. Ais maimuni minde. Voglio quello scimmiotto lì. E dia quello scimmiotto lì. Miet maimuni. Guarda come che. Na khira saparelia. Somiglia. Shenga, sra sitqi. Lo trovi? Beh, lui è più peloso. Shemze metit maaks. Ma va dia signorina, ma gra maimuns, ara vi sarvazlet. Se lo scimmiotto. Radgan prizepshi des unda miset. Asertla. Имас вимцемт винц ერთი гастролит 5-3-ის დეს მოარხამს. Нами фучили. Момец топи. Кири. Айс месмис. Мой сюжет. Я тебе ранее рассказывал, ერთი გასროლით 5-3 ინეს მოარტყა. Релизи მომზადა G Reliase წერტილი ორგმა. ძალიან მაგარი ხარ. შენ გვარდიაში ხარ? Devo rivelarti. ერთ საიდუმლოს გაგიმხელ. Un gran segreto. დიდი ტრაკი მაქვს. Quando mi sei? Ergetoba. Sei normale? Normaluria. შეიძლება ითქვას რომ გამختარი ხარ. ასეთი გამოთქმაა ის იმას ნიშნავს რომ იღბლიანი ვარ. ოდიო, დევონ კაპიტოლიუმში ვახშამზე მელოდებიან. ოდიო, მერცო ჩემო. ეს რა არის, რესტორანია? მაგარ პიცერიაში წაგიყვანე. ბორცვზე? No, sta sul Tevere. ოდიო, non posso. არა, მდინარე ტიპზე. არ არსებობს, აუცილებლად უნდა მივიდე ვახშამზე. რომელ საათზე? 9-ზე. Non fai più tempo. ვერ მოასრებს რა საათია.
Схра? Схра. Мештачемо. Мештачемо. Кристина, вар. Шей зева, мама чем зеве да параку. Кто на удебу лосебал? Принцесса рекавс. Матлуба хмерц. Ахамда я садихо. Алло, Кристина. Мама, рогор хар. Коме стай? Сад хар. Митхари, вистан эртат хар. Мего бартан эртат. Мего бартан, ромалтан. Ахла бета брули сал. Карги мама арда эзго, ахла кода пери карга дарис. Вахшми шемдек шехтеви. Каги жди хвала шенгелу леба. Мэри, мчевели, кардинали. Ойети. Центральный банк, смартвели. Туризмис министри. Туризмис министри, ахла бета брули. Парапия, топ гибл заре. Рагинда. Не давай лапаракеби. Баба тет, мама, ну габраз дебит. Ткани халишули, чем тарета дарис. Не свинялис. Юни харт. Чикини барна баба. Автобус из Мзголи. Ткани халишули, чем тарета. Вивахшмет, да мере сахши гамма ушеб. Чем тахдит? Вивахшмет. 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 Мел патичеб, ну нервы улыбт. Нахондис. Рао, рагитра. Абразебулия. Чен халишули автобус из Мзгол, хан эртат мирис савахшмо. Чен ерия. Просто есть мэти гавизанит, чен с ресторанши нам патиже. Мусикосы бивнен, виолино за угравдмен. Эс рашу ошия. Мэ тахтис мэм кудеви гавидаара автобус из Мзголи. Раз дам кархарт. Ахалэ гавзамат халхи. Сен шикарги рестор не бишия мутрон, гуэл гандахон. Сакрас михалет. Эрти сутит кэн он дебулсо бав, неба он месит, эрти рчева моксет. Дех. Рекордцы си автобусы с Мзголе Виша Варегулебс, я пациент капе епши епати жемьян. А ну кидурешем тхуваши, пиццерия ши. Пиццерия бишия мотрон. Корман? Моксон се садгили. Залиен. Капитолио мжобия. Мейк пцховроб. Эрти царе или бина. Роца давкортин дебит. Роца давкортин дебит. О, Роца Даукортин Дебит. Кай интересевс Родис Даукортин Дебит? Вартали хал, шен схомуда ицоды Родис Даукортин Дебит. Ими добром, чуэни хорцелист гэ, шен схомуда мухуйда эклесияши. Оц да швидчи. Раситкуэ. Хелпа савикэп дэ тхуцмэд гэнэш вебулэвэс. Сакорцину мокзауру баши цавалт Венеция, Триести, Монца. Раситкуэ. Элора? Элора, кодавич амот? Ицы Мариос у Камарджо, Гарнаба. Камарджо, Бамарион. Рала мази Гугуа. О, Ола Сагамос, ходаш кога Гугу станет сатмоти хар. Рашича. Ме фарши ребули шарвали минда. Калцони. Калцони. Дхе суку габитау да. Супли дак час, ва арапери вакс. Арапери? Ара. Машин ме супли шевча. Чен? Ме супли минда. Супли? О. Супли гаут? Ки. Могу танет. Парги. Моге цонеба. Рогори гэму акс. Суплис гэму акс. Хом гитхаре аку яхло серти цари эле бина мегулеба. Фул шева гроев, цота субсидия, да выгиди. Отах сдаван грев. Отхи кадели ихнеба, кедал сдаван грев. Отхи отахи гамува. Отхи? Цота? Ткуэн рамдени отахи гаут. Ахлаве? Ормус теори. Ракуя, ткуэн састумрус. Ра? Састумру данг, арги шемо савали гакс? Ара, шемо савали казино данг вакс. Ици ре арис казино? Ратхма унде, и сад гилия задас бозе бидадия. Моклет, шеним шобле бим, дидра бицром михнен, эрти ли ра арми дамадгар. Ици, да кортине бас машин шевзлепт, ту... Ту? Ту агвис тоши тавлит амова. Ega duilia. Gemriele guinoa. Tchilot, signorina, ez guino sasia monunda saleuia magramat guara. Amas guia supli telefonit. Y mi tomaron Axa de Nia. ¿Pronto? ¿Aló? ¿Hablo con Cristina? Cristina. ¿Sí? ¿Día? Yo ni erit gaigo. Ахла хвалин дал дгазе вилла парагос. Отхзадзе вам тавре буше обас. Худзе шен тан ихтеби. Мама шен зда вилла парагеби официал дурат хов шен схалс. Танах махар? Эли кедо ла ман официалмент. Танах махар?
Pronto. Allo. Pronto. Allo. Pronto. È caduta la linea. Dai, Tisha. Perché ridi? Ragazzi, Nevs. Me Cristina Var. Santuli Pidan. Princesa Var. Non ti svila già. Male da Tveri. Mario e Conte. Mario Angarici. Non mi credo. Argera. Io sono. Martla Princesa Var. E io sono il. Oh, me Venezia lì, sto chi va. C'è Uzebelia. Vicnop, c'è Minatlia. Ma è mio padrino. Ecco il Conte. Angarici. Non voglio. Armin da Tasla. Gera Andrea Barnaba. Dobbiamo andare. Unda zavidet. Dai, va. Ma devi zagot. No, è meglio. Mara, giobbia zavidet. C'è un senso qua, Arginda? E io? Ma c'è un morto, vi zagot. C'è nessuno. Vi sonda, c'è un senso qua. Non mi fa male. Ara, vi sarunda? Ci sono io. Meminda. Che bravo. Ocech. Tango, maestro. Tu con la signorina. Che nam gogo sanaritsa. Perché? Radom. Perché lo dico io? Imitom rom megeubnebi. Se no che non. Oren rasizam. È meglio che non. Arget qui armi da shegashino. Ti potresti impressionare troppo. Pesca. La zirako. Prima che mi faccio una scelta, ti faccio vedere quello che so fare io. Che bestia. È da Uragonieria. Nasa Ketep! Tam sui! Baklava! Şenge uğrabi! Ay mis mis. Da ve gale. Medzineba. Sad mi kavar. Sakhshi. Sad khovrob. Ra? Sad khovrob. Arvits. Armaxos. Marta armaxos. Argi, ¿qué copa con Ruba? Suda, Dvar, Sadmet, Amehuane, Damadzine. Y se te ha dicho, Amehuane, Sadmet, Damadzine. Helegami, Shu, Meti, Tantava. Supli, Dalien, Gemrieli, Ro. Rino, ¿qué debo por Gemrieli? El vino. Arabinaris, el sacro llamo mentía, Zavadit. Vera. Ah, se opro, didi, drogi, pierdeva. Agram, vera, venga, Igeps. Garkia.
Maledizione. Esra aris. Che facciamo? Siamo già. Vamos, chido, viste esa guarelo. Barnaba. Sí. Gismen. Si se nos va a dar el tren. Dale en carga de mí, ni carquete, ni simpatio. Sé tanto caro, bueno, simpático. Sei. No me duele a Ramza Dajar. Astronzo. Gracias. A Didi Madluba. Bonador. Ajodaiti. Cristina, sad me dejar. Sachse. ¿Te acompaño yo? Gagatsile. No. Ahora es Sheuzlebelia. ¿Qué posible? Bratom. Bratom, ¿dónde Sheuzlebelia? Shehom Chamkete, Cristina. Gamije, Cristina. Cristina, ¿qué juegas de Gamije? Ahora vino. Vino acá con Eps. Arsak, Araris. Arsak. Aquarak. Barnaba. Barnaba, Ujrashi, Rasaketep. Rasaketep, Holme, Ujrashi. Zinout. Me sato, Shim Zinout, Holme. Cristina. ¿Dónde vas? Sad mi dijar. Cristina. Cristina. Realizi muamzadan ji reli ase certeli orgma. Ay, asetia Cristina. Solo que hay que Tma gazapkhulis siosavit nazi aks. Dilis mzesavit nateli tualebi. Shehedav tu ara mogajadoebs tavisi silomaze. Gasagebia? Ah. Oh. Inagam damoviqda. Es zalian mishnelovani detalia. Sigi jemde miqvars. Es sisxlia. Quindi voi non Gasagebia? Unda ezebot da rogos ki ipovit, ak unda moiqvanot. Gasagebia, aba mixede sakmes bijebo. Tkveni imedi maqs. Qolgan ezebet, qolgan. Huelgan, huelgan. Chai, tu no udile vole soba. Vadlut. Ava, Cristina, guet Cristina de Gavizu Hel. Mogu guabi im katsi shesafeb. Cristina, mit khari sa guarelo. Mteri game mastan iqavi. Cristina. Cristina, akhlave una guitra qonaperi. Daizghe, izvent. Gargi, me zaval. Shekhodram aks Centralur Bankshi, magram es ambavia se ar damtavrdeba. Ara es ambavia se ar damtavrdeba. Ara betki. Cristina Zirfaso. Shegizlia gulakhselas mitkhra qualaperi. Itis ana mama shen shekhvtebodi ertkhel Venetsiashi. Ert gondoli ertan ertad gavatare mteli game. Rogori nichabi khonda. Da tan rogor khmaroben nichaps.
Ara deda, ჩვენ შორის არაფერი მომხდარა. Ჩვენაც უკვე ყველაფერი დამთავრდა. Რასაკვირველია, იტალიელები ისეთები აღარ არიან, ადრე რომ იყვნენ. Დღეს ბარნაბა თავის თავს არ გავს. Მართალი ხარ, უცნეურად იქცევა. Ალბათ იმიტომ, რომ შეყვარებულს ვერ პოულობს. Ო, შეყვარებულს ვერ პოულობს. რა ხდება? დიდი ხანია აქ ხარ. დილიდან რა იყო? ლამაზი გოგო, ხომარ გინახავს, ისფერი თვალები აქვს. ოდნავ მწვანე ფერი გადაგრავს, როგორც ღრუბლიან სას მარტის თვეში. როგორც ღრუბლიან სას მარტის თვეში. და მე ის გოგო სიგიჟემდე მიყვარს. სიგიჟემდე და მე ის გოგო სიგიჟემდე მიყვარს. სიგიჟემდე, ერთის. აქ რომ გახარ და მოძრაობას აფეხარ, ეს შეიძლება? არა. ანუ გაიარეთ. ნახე ასეთი გოგო. გაიარეთ. ნახე ასეთი გოგო თუ არა. სვალებადი ფერი სვალები აქვს? ხო, არ მინახავს, გაიარეთ. მე ასე გეთქვა. რა გინდა? თუ ნახე შემაწყობინე. კარგი. თუ რა საიდო? იცი სად მივდივარ? ხო, ვიცი. სად მივდივარ? ჯანდაბაში. ბრავო. ოჩახ. ვიპოვეთ ის გოგო. მე ვიპოვე, ფოტოაპარატის აქვს. გამარჯობა, მე ვარ ის გოგო. მე ვარ ის გოგო. აქ არ არის ის გოგო. ერკული სპორტში ვინსერფინგის ყოველწლიური შეჯიბრი ჩატარდა. სპორტსმენები მსოფლიოს ყველა კუთხიდან ჩამოვიდნენ. აი ისინიც. ბაბატია, გინდა? დამავიწყდა, რომ მხოლოდ ხილშამ. ბარნაბა, ბურიონი გინდა? ასე არ შეიძლება, არაფერს არ ჭამ. ამდენი გოგო ყავდა. როგორ მოახერხე, რომ მაინც და მაინც ასეთი გულქვეშე გიყვარდა? სად მისამართიც არ გაქვს. თქვენ ხედავთ კრისტინას, სანტ-ულიპის პრინცესას, რომელიც ახლა რომში იმყოფება. უმშვენიერესი პრინცესა კრისტინა სამეფო გვარდიის ლეიტენანტის ფორმაშია გამოცხობილი. ირის, ვიპოვე. ეს არის პრინცესა. ირის. რა მოხდა? მოდი აქ. აი ეს გოგოა. რომელი? პრინცესა რომში სანტულიპის საელჩოში ცხოვრობს, ავენტინის გორაკზე. ვიპოვე, გესმის? ვიპოვე. ვიპოვე. დაწყნარდი, გეხვეწები, დაწყნარდი. დამშვიდი. ისევ ის ტიპია. ფრთხილად, ეს კაცი სახიფათოა. მოქალაქებ, გაჩერდით. რა მოხდა? სად მიდიხართ? საელჩოში. ეს რა არის? ეს მეგობარია. შევამოწმე. მაიმურის, მიბრძანდით. გორმაში ვეტყობინეთ, რომ შემოვიდეს საეჭვო სუბიექტი, რომელსაც მაიმური და ყვავილების თაიგული უჭირავს ხელში. დიახ, კარგი. იოდი ხახლა შემოვიდა. მე კორმანი ვარ. ვინ მესაჯებთ? პრინცესას. პრინცესა კრისტინას.
Idea ucraut, chola princesa bi. Aba diet, kuen mim dzandebit. Me chikini Barnaba var. Danishnuli gaqcha khedra. Ara megobari var. Sul erti amin khars dinastare shetakhmebis garashe princesa Kristina ver migiqebt. Vera. Lo dice lei. Tkuen goniat rom ar migiqebs. Ai esa chuenet. Questo. Es? Si, questo. Dia khes. Su, presto. Zadit, zadit. Kargi mi vidiver. Ma va diet consulo, cada sua dello basso debi, orum muzdati milioni riris gamo copista obase, penki satamasho mai muli momitanet. Pensa rom italia, princesa gamo obzalis, min gamo obzauna mai muli chaskalishos, vigasti paro milis kwe utistis da ambub shikini barnaba varo. Shikini barnaba, dih, ise visaris, gandet, uprosorat, da pati muret. Tkwe no udi debulo soba, el trames, getuit, amkas ma sheizle va heli shegu shalos. Ikri mania gia presa srom mi martos rom sakat, am moment shia seti sarit la mo gambania chuan tuis, arci se khel sagrevi ikneba. Oma sia, martali khat, ikneba shantajistia, tu nebas damrtaut davila parakebi, ara, tuiton davila parakebi, minda sakhe shishev khedo im tips. Shemo vides. Tkwe no udi debulo soba, sheizle va erti shiva moksete, jobia, pirda pirga da vukhatot puli. Cargui. Ciao, papà. Gamma giova, mamma. Ti piace? Cava, Moxons? È un film. Finché il manis cava. Quanto costa? Brothers. 3 milioni. 3 milioni. Rugur Pikrov. Non ti pare. Ma come giovia, Zota, Shevam, Zirut, Harjabi. Ma. Imagram. E c'è mia, a che sei del mucta? Barnaba movida? Barnaba Akaris? Chi pesia modis? Minda mi vesalva. Ara, giobi arnaho. Am direzzo da dashor di Tertmenz. Ugirashi ciavgete. Ugirashi? Oh, bodi shu nebun khado. Cristina movis vire, bushin turisti i khavi, magram dghes isi o princesa khara se rom mokto khov. Akhlabe gadi o takhidan, akhlabe. Argi mumi vres debi ktkhov. Rosa brazov dalian sasa silo khar. Zadi. Badoni Barnaba chikini movida. Shemovides. Veramente io Me Cristina Sanahovad movidi. Sadaris. Movitvinet akhalgazrda vaga kitkhvebs chven svam. Chven. Noiki. Vin tkven. Ეს არის მონარქიული მრავლობითი ჩვენ მონარქების საკუთარ თავზე მრავლობით რისკს საუბრობთ რა გნებავთ Lui mas Kristinas nakhva unda. Lui is mas. Vin aris is? Noi del popolo parliamo. Barnaba, chven khalkhis akutartavze mesame persi usaubrobt. Shezleba? Ara. Madlobt. Da vichot formaloba. Chemi khalishvili sakhshi ar aris. Ese git kven mama brzandebit. Zalian sasia mounua, rom itsodet rogor mikharia tkveni gasloba. Gakhsot telefoni dgelaparaget. Shesanishnabat makhsovs. Es iseti zari iko sakmeze vilaparakot. Tanakhva var. Tkven albat ფოტოები გადავუღეთ კრისტინას. Sì, quella. Რამდენიმე ფოტო გადავუღე საბანაო კოსტიმში. ჩემმა ქალიშვილმა თქვენთან გაატარა ხამე. Sì. ჩემ სახლში. Va bene. კარგი? Ho capito. ყველაფერს მივხვდი. Bene. მე ხარია რომ ყველაფერს მივხვდით. რაღაც უნდა გთხოვოთ. 10 მილიონი გეყოფათ? Beh, sì. 10 მილიონი ალბათ საკმარისი იქნება. შეგვიძლია ხარჯები შევამციროთ. მორთულობა ეკლესიას ვეულება. ფურშეთი. Il buffet. Quale buffet? Era Pucetti. Il buffet spesso. Pucetti con patarzali azgobs. Cesita sia tu gindat stumrebis sia shevamsirot. Siamo limitati. Ai uko shevadginem. Sia movitan. Khedavt? Portato qui la mia. Vede? Shekhedet? E se vuole Tu gindat bolo ors amovshli. Uli ar damsqeba. Gindat chemi khalishuli tsolo chertot, sorad gavige. Ყველა ფერი შესანიშნავად გაიგეთ. გესმით რას ამბობთ? მესმის თუ არა რას ამბობ? რა თქმა უნდა. ეს გაუგონარი ამბავია. ისიც ჩემს ქალიშვილს რამდენი მთხოვნელი ხავს. თავადები, მეწარმეები, ხომალდების მფლობელები, ზარბაზნების ქარხნების მფლობელები, ნავთობმწარმოებლების კი. თქვენ ვინ ხართ? მე ავტობუსის მძღოლი. რა იქნება მიხსნა? ავტობუსის მძღოლი ვარ. მძღოლი. È contento. Gehariat? Io lo sapevo. Vizzo di non bunebi democratici gavit. Le va bene il vizzo. Ozda shui diri sui avrciot. Rasit kuit. Shuiwo. Mama. Ma quale? Ra mama. Ma mi sinna quanto da. Erti mi zesi mani zamisa khale rato unga mogat khovo chemi kali shuli. Perché sono in amore. Imito uno mi guars.
Ert ჩევას მოგცემ. Пошла. Დაივიწყე ის. Танахлова. Საერთო დაივიწყე. ასე მოვიქცევი. მეხსიერები და ამუშალე. უკვე ამუშალე. ეგ გოგო შენთვის არ არის. ედი კი არა. აბავისთვის არის. მანოლოს. არ ვიცი. კი მაგრამ გოგოს მომავალზე ხომ უნდა ვიფიქროთ? ო, მართალი ხარ. შეიძლება რეფერენდუმი ჩავატაროთ. ო. რეფერენდუმი კარგი იქნება. და კიდე ვიცით. რა რეფერენდუმი? ვერასოდეს ვეღარ ნახავ მას. აი ეს უკვე გულწრფელი საუბარია. თავიდანვე რატომ არ მითხარით, რასაც ფიქრობდით? გონი ყველაფერი ასე ეწყო, როცა მოვედი. ო, დაახლოებით ასე ეწყო. საათი არ მაქვს. ეს შემია უკან მიმაქვს. ნახოთ რა მოხდება. დაიმახსოვრეთ, ნახოთ რა მოხდება. დავიმახსოვრებ. ოჩახ. მე გავიდე თუ თქვენ გახვალთ. წინ გადი. მადლობთ. რეალიზმ მომზადა ჯი რელიასე წერტილი ორგმა. ბარნაბა, ელვირა ვარ. სახლში არა ვარ. დისკოთეკაზე უნდა წასულიყავით, რატომ არ მოხვედი? გელოდებოდი. სახლში თუ არა ვარ, როგორ უნდა გიპასუხო?
Home git harris, sahshi aravar metki. Archen twist, Kristina var. Kristina. Kristina. Per te ci sono. Shen twist ratmo davar. Didi madloba Serena distes. Rasam bo begara peri. Itse gushin mama shen sula barake. Martla. Ho sheni khali tkhove. Bolom de verdavit akhme, magram goni es problema ar ikneba. Khval 9 saatze kargi ikneba ara. Ti va bene per domani mattina alle 9? Ara gatkhoveba? Non posso anticipare. Upro adre ar sheizleba. Khval dilit sakortsilo tkbileuli unda avirchiot. Kortsili khom 27 chia danishnuli. Tkbileuli. Comunque, moklet ჯერ მინდა რომ ერთად ვისაუბროთ. ერთ კაფეს მივაგენი, შესანიშნავ ფუნთუშებს აცხობენ. ხვალდილით არ შემიძლია. რესპერტინი უნდა ნახო. მასთან ერთად მოდი. ეს შეუძლებელია. Perché? Братом. Accidente. Ара საშინელება? Cosa c'è? რა მოხდა? Una zanzara. Cojo. Aspetta un attimo. Მოიცადე. Dunque, domani mattina alle 9. Ese che qual scrasadze ar shegizlia. E allora ti va bene? Abarodis, qual 4 saatze 29-ის ბოლო გაჩერებაზე? Ara, shemizlia, bevri sakme maqs. Ratom argis mis Barnaba? Barnaba. Ma, possibile che Ert suds ver gamozebni, rom ertad visadilot. Per andare a Prato. Isev Mariosan zavidet. No. Ver moakherxeb tanas qual didi migheba. Cosa? Ra? E si. Omravi adamiania moçveuli. Ricevimento. Migheba? Ecco. Beh, allora vorrei. Ashinets moval. Ma veramente a setadelze khalks mosatsavebit patijeben kardinalebs elchebs qopil ofitsrebs Be allora invito Oda mezdan patije Ma te la senti Chengoni ematan urtierteba shedleb Ho capito Gasagebia Non sono Ese ghi Chengonia rom ver shevzleb Sai che ti dico Itsi ras gatqui Chen erti ampartamani da gatamamebuli gogokhar Rotsa davkhortsilebit chens aghrzdasats miukhedavt Кретини. Презунтуоз. Рабаха. Имбецили. Сулели. Имбецили. Вин არის სულელი? А ты? Шен. А, алоро. Ესე იგი, სწორად გავიგე? Бени. Абсолютно. Авой. Мосацоვი გინდა? Э, я тебе лома. Миიღებ მოსაწოს. E subito. Tana saklave. Buenos días. Air Force San Pedro Aviación. Ataque. Ataque. Coche de guerra. Sabes todo el dos asanish navia. Prima comunión. Первые зярების. El mío invito. Ай чеми мосацвеви. Мадлут. ხოთ. Ciao Cristina. გამარჯობა კრისტინა. E questa bella Vin aris es mshvenieri kalbatori. Gaukhart ertmanets. Dede chemia. Ah. Pensavo forse Megona sheni daigo. ძალიან თავაზიანი ხარ და ძალიან საყვარელი. შემთხვევით გონდოლიერი ხომ არა ხარ? გონდოლიერი? No, არა, ტრამვაიერი. ავტობუსიერი ვარ. Peccato. Era sento harwa. თქვენ უთმინდეს უბავ. იმედი მაქვს. Hey, ciao. გამარჯობა, გუსტავ. როგორ ხარ? კარგად, კარგად, დიახ. L'ha invitato lei. თქვენ დაპატიჟეთ? Io no. არა, არა, გარწმუნებით. L'ha invitato tu. შენ დაპატიჟე? Senta Patige? Sì. Come da Patige? Amanda Patige. Cristina. Cristina.
Arda uschat, datreba. Achsos mashi ramokhta. Arachsos. Sì, la settimana prossima lo vedrò senz'altro. E come stavo dicendo? Prego. Getraut. Grazie. Gmadlut. Esquisito. Argad aris momzadebuli, gemrielia. Un po' poco. Martalia tsotaa, magram. Იგებო, სტუმრებს შორის ერთი ძღოლია. ჩა ანკუ ტრამვიერე. რასაბო, საელჩოში სადილზე ძღოლი დაბადიშეს? ო, ასე ავიცნობ, ყოველგვარ ხედავ. 29 ნომრის ძღოლია, ბარნაბა ხვია. ბარნაბა? ეს ვიცნობ? იმას ვინ არის ის? მორჯის ლაბარაკს, ინდაური მიიდანეთ სუფრაზე. მიდით, მიდით. მოდი, მოდი. ზდეკ. კარგი ზადე. დოლარის კურსის მერყეობა ძალიან გვანერვიულებს. რეიგანის სავალუტო პოლიტიკა მცდარია. საპროცენტო განაკვეთების ზრდას უცილობელი ინფლაციისკენ მივყავართ. ინფლაციის თავიდან ასაცილებლად ერთადერთი გზა არსებობს: კრედიტების შეჩერება. თქვენ რას ფიქრობთ ამაზე? მე? დიახ, თქვენ რას ფიქრობთ? ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, გეტყვით რომ ზედმეტი გაჩერებები ხარვეზებს და მოძრაობის შეფერხებას იწვევს. დიახ, დანამდვილებით გეუბნებით. ფულადი სახსრების მოძრაობის ზრდა, როგორც თქვენ ამბობთ, სახიფათოა, შეიძლება ამან ანაბრების გაუფასურება გამოიწვიოს. დიახ, თქვენ როგორ მოიქცეოდით ამ შემთხვევაში? მე მხოლოდ მუნიციპალურ თანხებს დატოვებდი, რომ მოსახლეობის მოთხოვნილებები დამეკმაყოფილები და პიკის საათებში. ესე იგი, სმიტის ფინანსური თეორიის მიმდევარი ბრძანებით. სმიტის ხაზს მიხვებით? არა, მე 29 ხაზიდან ვარ. 29 ხაზიდან კრიზის გულისხმობთ, რომელიც უმთავრესად კრედიტების შეჩერებამ გამოიწვია. რა? დიახ, ზუსტად ასეა. იგებო, ეს წარმოუდგენელია. ბარნაბას შესანიშნავად უჭირავს თავი. ყველას ლექციას უკითხავს ფინანსურ საკითხზე. ოჩა! ზურგით ვიდექი ხესთან. ტახი ჩემგან სულ 10 ოდენობითში იყო. როგორ შემეშინდა? თვალები დავხუჭე, გავისროლე. და წარმოგიდგენიათ? პირდაპირ შუბში მოვარდღი. მაშინ დემოკვდა, იქვე. იცი სინიორა, თქვენ ძალიან დიდი დრაკი გაქვთ. თქვენი შეიარაღების პროგრამა საფრთხეს უქმნის მთელ მსოფლიოს. ო, მაგრამ სანამ თქვენ რუსების შეიარაღებას აგძლევთ, ჩვენ ვერ გავჭერდებით. ვერა. არა, პირველები თქვენ, ამერიკელები უნდა გაჭერდეთ. თქვენ ზრდით თქვენი ბაზების რიცხვს ევროპაში, ამიტომ იძულებულნი ვართ აღმოსავლეთის ქვეყნები იარაღით მოამარაგოთ. ამით გვაიძულებთ, რომ სამხედრო ხარჯებისთვის თანხები გავაორმაგოთ. შეიძლება ჩემი მოსაზრება გითხრათ? როგორ სამხედრო პოლიტიკაში ცერყვებით? არა, მაგრამ ხშირად ვფიქრობ იმაზე, რაზეც არ უნდა ვფიქრობდე. და ზოგჯერ უკეთესად მესმის ესა თუ ის საკითხი, ვიდრე იმას, ვინც ჩემზე მეტი იცის ამის შესახებ. აი მაგალითად. ავიღოთ ორი ავტობუსი. პირველი, თუ შეიძლება თქვენს ავტობუსს ავიღებ. ვიწრო ქუჩაა, ძალიან ვიწრო ქუჩა. მარჯვენა ამბობს. მე არ გავჩერდები. მარცხენას ამბობს, რადგან ის არ ამოხუჭებს, არც მე არ დავამოხუჭებო. გასაგებს მარჯვენა? გასუმატებს რომ შეაშინოს. მარცხენა ამას ხვდება და მეოთხე სიჩქარეში აგდებს. შედეგად რა მივიგეთ? 40 დაღუპული. ეს აშკარაა. კიდევ 80 დაშავებული. მძიმე დაშავებულზე აღარაფერს ვამბობ. აი ერთი დაღუპული თქვენს მუხლზეა. ვინც არ ალდება ამ ყველაფრის გამო? გზავრები. გზავრები კი ხალხია. რა გჭირს მეგობრებო, ბანაშვიძე ხომ არა ვარ? ეს ნამდვილი ცხოვრპლი არ არის, მხოლოდ კარტოფილია. არავინ არ მომკვდარა. გამხიარულდით. მითხარით, რას აკეთებს 30 კილოიანი ბეღურა ხისტოძე? რას აკეთებს? მაპატიეთ? ვინიცის? ვინიცის რას აკეთებს ხისტოძე 30 კილოიანი ბეღურა? ვინიცის? ვინ? ვინ? მე ვიცი. თუ კი 30 კილოს იჭმის, ესე იგი კაპიტალისტია. არა, არ არის სწორი. თქვენ უძმინესობავთ, თქვენ იცით? პრეგა? ნო, ნო პრეგა. ლოცულობს. არა, არ ლოცულობს. ზინავს. რატომ უნდა ეძინოს? თუ 30 კილოს იჭმის, ესე იგი ბევრი ჭამა და ალბათ
Vin me mitzis pasuchi. Cristina, tú lo sabes. Shenitsi. No, no. Arvitsi, shengut hare. Allora. Mashase. Otsdaat kiloiani begura, totze zis da, ase aketeps. Reagacinebs. Iti da saketebs 30 kiloiani begura khis totze. 30 kiloian kvertsxdebs rom 60 katsistvis erbokrtsi gavaketo. Gaige? Tu. Shen. Moitsade torti gaidane, midi, midi. Midi. Zdek. Zadi. Realizim uomzadan ci realiase certeli orgma. Deserti mogarci tu penauti debule sobav. Dih, retkonda. Erti tutit, me uke vizrune desertze. Me xom stumari var. Mankana ci maks, axalve mulo. Simpatiuri axal gazrdara. Nababa, vin fikrev da zalian uomzade buli da ina mostrabulia. O, zalian ina mostrabulia, imagram, vin arsi asak mienos. Gadazidvis kompania ci mushaos. Tan lama ziara. Oh, agon ta khedia. Stori da mashia misi khibli zirfaso. Ai mets movedi. Es qelas eqopan. Ak samepo namtsvarits aris. Specialura tkentvis tkveno udidebulesoba. Mirtvit. Modit, modit, nu geridebat. Ecco questo per lei, per la regina. Sì, un santo onore per i. Es tkentvisa dedoplisvis. Dia, es kardinalisvis. Ma vadi ertsal sheizleba. Ratma unda, aseti? Milaki. Ai milaki. Didi matoba. Tkentvis diplomatiuri. Zalien gebrielia. Ochach. Tkuen romeli gnebavt? Nan sva sarvjam. Tkuen arjamt, magram tkueni shvilebi khom jamen. Shvilebi amqavs. Radom. Arasodes mipikri amaze. Mipikret. Es fantastikulia magaria. Ramkhiarulis adlia, sausari katsia es barnaba. Mes ki gamimasvins la natrit. Da shen saire? Tu l'hai accettata. E ti credo. Ratkomda, mefe maskia igo. Ახლა რა მოხდა? რა ხდება? რა ხდება? Un po' di attenzione per favore. Tu შეიძლება მომისმინეთ. Silenzio. ხოთ, ერთი წუთით გაჩუმდით. სიჩუმე იყოს. Approfitto di ამ შენიერი თავყრილობის აღსანიშნავად და სასიამოვნო სტუმრების პატივსაცემად მინდა ძალიან კარგი ახალი ამბავი გასცნობ. არა, ჯობია შეთქვა, мама. Di che parli? Era solo smop. Allora dalla. კარგი, შენთქვი. No. Mi era per servitqui. Машин მე ვიტყვი. Signori, batonebo 27 ყველას გეპატიჟებით. მე და კრისტინა ქორწინდებით. Браво! Браво, Барнаба. დიდი მადლობა. კრისტინა. ეს რა კლოუნა და მოაწყეთ. Мама, ჩემი ბრალი არ არის, ყველაფერი თვითონ გადაწყვიტა. Cosa fai ti? ახლა ბობუარს. Non mi vuoi più sposare. აღარ მომყვები ცოლად. რა იყო, როდის გითხარით ამ ხმობა? არ გითხოვს, მაგრამ არც ის გითხოვს ამ მოყვებიო. მაშინ ახლა გეტყვი. ახლობას? არა, უარს. ესე იგი უარს მეუბნები. უარს მეუბნები? უარს გეუბნება, ხო. ესე იგი სწორად გავიგე. უარი მითხრა? ხო. მაშინ იცით რას გეტყვით? იცით რას გეტყვით? მომისმინეთ 27 რიცხვში. არაფერი არ დაგეგმოთ. ჩემი მოპატიჟება ძალაში რჩება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.
Quel sabato c'è bulicat? Alo, dir dir ertzu zit. Central Bank-i astore da khladam torta kreba 50 miliardian kreditan dakavshirebit. Dir kargi. Kargi, kargi. Kargi, kargi. Zalian kargi. Tutto bene. Oda per gara da? Zalian sudat uarebit khres. Siamo rovinati. Galkodrit. La Germania. Germania shi agarga da vivade bensesk Santulipis Santoro. Il principato di Santulipis. Gakreba. È destinata a scomparire. Neba omezit ertzi ceva mokset ertadeti gamosavali arsebobs. Rupis partia unda gai tamashot. Ara, Kristina em germaneris gverdit. Isini ertad verdan momidgenia. Barnaba gatsirebit upro simpatiuria. O, mets pikrobro simpatiuria, magram samzhvarot sakhemusipo interesebis gamo asit datmobase unda tsavidet. Sadari shemkhalishuli, akaralis. Isev gaipara? Ara, tsekvis akademiashi gamostaze miizvies tumrad. Dasva gaqva? Shesanishnavi dasva gaqva? Su bambine, pronte per il salto. Gogoba maimzades. Venite tutte. Mega momqevit. Ai princesa, princesa movida. Princesa Croft. Dai, rimet. Martalia, rom avtobusis mzgoltan flirti gakt? Mzgavsi arafiri khteba srulia da usaputebeli joria. Gavatare tu sheizleba. Princesa, lipti. Didi madlova. Kargi. Gacere. Gacere. Fammi scendere. Gacere, gammi shui, akedan, gammi shui. Cari gamire. Ho detto che anche ubnebi cari gamire. Svoltan la paraki agzalulia. Gibzanet cari gamire. Che diritti hai? Rauflebit mibzanet. C'è mia moglie forse. C'è mi soli khar? Ara, sabed nihro tarvar. E tu che sei rauflebit mitatseb? Sono innamorato. Me sheqvarebuli var. Sheqvarebuli khar? Ho sheqvarebuli var. No. Ara, ek me unda vtkva. Ara, me unda vtkva. Solo io. Gamishui, aram zadehar. Ano simpatiuri var? Ara, aram zadehar. Gamishui, shenten ar tsamoval. Tsamoval. Rashobi. Taxha? Hai caldo? Akhla kho magbistoa. Eh già siamo in agosto. Tanto vici rom ginda gamaupatiuro. Almeno Kabas mains arda mikhev. E un finke. Finkelmanis Kaba 3 milioni igers. Magazzini per Persiket. Esperangi, Persiketis magaziashi vekhede. 3000 lira. 3000 lirat. Vestiti, va. Chaits. Ti preparo. Kabas mogidugeb. Perché ti chiudi? Ratom ci amo a fare. Così evita. Arminda che curo. Un caffè ti calmerà. Ava da gasmarex. Zedveta nerviulop. E tu mi hai portato? Ah, che mi stai smuovendo qua nero? Ava da malevino? No. Ara. Conosceci meglio. Minda uket gagitino. Ma non sai che torto. E ci aratavazian situazia ci agmocite. Aratavazian situazia ci? Sì. Rasnishnavs, aratavazian situazia ci. Tu situazia ci. Ah, vorrei dire. Anu sharshi gavekhvie? Se lo so. No, vici. Ma non importa. Amas mnishnelova ara aks. Gamishui akedena kpirdebi araferi mogiva. Kars gamighet metsaval da ami gamtavdeba qualaferi. E allora? Aba, ra gadaqvita. Quanto zuc? Ramdeni shakari gin. Rashuashia shakari. Ramdeni dginde imdeni chaqare. Allora moklet mishveb tu ara. No. Ara. Quando saremo sotto? Rotsa davkorzindebit qava shen moadugeb kholme. E allora? Dara. E allora che? Rara. Oddio. Ma merto c'emo. Oddio. Ma merto c'emo. Ma ragione. Dai, mo idgine, rogo non da vizcovro, terzo. Stiamo pensando. Normal, ora c'è un bariz che asce guidlia. Non c'è nemmeno dialogo.
Lo dici tu? Ara risasem. Basta parlare. C'è qui William Shudad Visaubrot. Parla tu. Mitchari rame. No. Ara, comincia. Scende ai tre. Vabbè. Carghi. Sai? Itzi. Ieri ho mangiato. Gushin Vashlub Jamedashik. E c'era un. Matliro. Mio nonno. Babbo James, Davis Mamis Pridan, Giovanni qui. Perché tu non sai. Dimmi Tom Romarizzi. Siamo stati ormai da chiavare che lo arpe sta slisgarece. Senza scarpe. E allora? E se è Gertu e Sat, Sam Tristrosa Gadei Juanen? Sì. No, c'è Sleba. Del resto. Tu non sai scendi Braliararis. Beh, mi sembra. Ok, goni dialoghi Shedga. Ora non. Ah, lei è tirata a sdarce. Ra. Dobbiamo baciarci. Cozna. Esce Utlebelia. Perché? Prato. E mi dovrò mission. Araso de Sarga Kozep. Sono le mani. Araso de Sarma Kozep. Un momento. Moitade. Io ti baco. Da Kozep o con te ti pirobit? Non accetto. Pirobebi am cirdeba. Gargit qui. Che poi mi lascia. Da mere gami shweb. Promesso. Kbirdebi. Resaketep. La porta è aperta. Parigia. C'è un sasso a Ginduda. Perché? Era tu un Davide. Ma tu mi ami. Che guarda? Sì. Oh. Როგორ? Da morire. Scudebi ise. Credevo di. Megona upro giguardi. Ti ho amato. Da ginache tu ara mashino shemiguardi. E perché dite? Ratom ar mitkhari. Perché non. E mi dovrum vera sodes ver davkortindebit. Da mingere. Non possiamo. Es ar mukhteba. A meno che non. Marto mashin tu agustoshi toli zamovara. Ho. Andiamo a vedere che. Aba unakhot rogori amidia. Tovri modis. Damgoni aguistua. Aspetta. Moi c'è da erci tutti. Ara, argao. Radom. Beh. C'è il leba gazzibde. Auguri, principessa. Ghigoza, princesa. Bice bisgacena sghisurve. Ma tu arachar. Clowni. Maschara. E allora cosa fai? Rassizam, uganza e gabsen sitquaps. Ara, ma in sgamu qua bizzola tu hunt erti pirobit. Non accetto. Pirobebi am cirdeba. Cargi mitchari. Ci sposeremo. Patara ecclesia si davit er giuars. Sad bem tashi. Quella sgam parulat. Radom. Mamma c'è marun de gaigo se sambavi. Underum krup ze gamat chos. E gromelia, me putu c'è? Me zarbazne. Scero gusginda sa guarelo magram. Mamma srodis utrat. Corzeli scendek. Può essere una buona. Argi Adrien. Oppure. Giobbi ha messa a me sui lirum gaguic deba mere utrat. Ti devo rivelare. Erti sai dumlo un daga gem chino. Era sai dumlo. Siamo circondati. Alka Shivart. Da srul da princesa sadam zgolis sipalus istoria. Kristina skrubzi atkhoveben. Крупзе, крупзе, Барнаба телевизии гамодис. Барнаба телевизии гамодис.
Realizzi muomzadan chi realiasi certeli orkma. Მოგესალმებით, მეგობრებო. Მე ჩიკინი ბარნაბავარ. Როგორც იცით, პრინცესა კრისტინა მიყვარს. მასაც უყვარვარ. შეიძლება თქვათ, მე რა გინდა, ჩვენს ყვავ შეყვარებული, მაგრამ ტელევიზიით არ გამოვდივართო. ხო, შეგიძლიათ ასე თქვათ, მაგრამ მე ვიცი არ ეკვეთ. იმიტომ რომ მე მოგმართავ თქვენ. თქვენ კი არ მომმართავთ მე. და ამას, იმიტომ ვაკეთებ, რომ ჩემი შეყვარებულის მამას უნდა ფულის გამო თავისი ქალიშვილი ვიღაც ტიპს მიათხოვოს, რომელსაც ზარბაზნების ფაბრიკა აქვს. გარდა იმისა, რომ ზარბაზნების ფაბრიკის მეპატრონის ნდობა არ შეიძლება იმ ვიღაც კლუბს, ისე ძალიან არ უყვარს კრისტინა, როგორც მე მიყვარს. მაგრამ მას 50 მილიარდი აქვს. რომ კონდეს ახლავე მივცემდი მეფეს, მაგრამ არ მაქვს. რა თქმა უნდა, იმის თქმა არ მინდა, რომ თითოეულ თქვენ გასაქვს 50 მილიარდი, მაგრამ ყველას ერთად ხომ გაქვს? რამდენი კაცი ცხოვრობს რომში? თქვათ? 5 მილიონი. თითოეულმა 10,000 ლირა რომ გაიმეტოს, 50 მილიარდი გამოვა. ასე არ არის? 10,000 ლირის გამო ხომ არ გაწირავთ პრინცესას? ხომ არ მისცემთ უფლებას, რომ ცოლად გაყვეს კაცს, რომელიც არ უყვარს? არ მჯერა. Ичкаре торен принцеса цава. Гамхневди. ნამდვილი ამერიკული დამშვიდობელა, არ მეგონა თუ ასეთი პოპულარული ვიყავი რომში. ყოველთვის შესანიშნავი მოგონებები მექნება ამ ქალაქთან დაკავშირებით. გამარჯობა, მამა. ბარნაბა. გამარჯობა, კრისტინა. ძღოლო გააჩენე მანქანა. ამ ქაღალდებს კარგად დააკვირდი. უბრალო ქაღალდები არ არის. 10,000 ლირიანი ბანკნოტებია. დაითვალე და ნახავ, რომ ერთად 50 მილიარდია. საყვარელო, მომეცე ეგ მაიმუნი. აი. დადი. კარგი ბარნაბა, ნახვამდე ის. შეიძლება, мама. რა თქმა უნდა, შვილო, დაჯი. ო, ჩვენთან ერთად წამოდი, ბარნაბა. მაბადია, მაგრამ. კოჩა, ბარნაბა. წავედით. გილოცავ, ბარნაბა. გილოცავთ. ბედნიერები იყავით, ბედნიერები. აი ჩემი ყულაბა, ბარნაბა, დაიჭირე. აქ ზუსტად 10,000 ლირა. კირი, აი ეს მესმის. ისინი ბედნიერად და მეფულად ცხოვრობენ.
innamorato di quella là. Cotto cottissimo, è innamorato di quella là. Innamorato di quella là, di quella là. È innamorato di quella là, innamorato di quella là, di quella là, di quella là. Realizm uomzadan G. Realiasa.